Kamar joba, rogor khart gogoebo. Argat shoeni urat. Ez aris eka dghevendeli choni gadatsemis gmiri. Es egi gachechili gogo shekhedet matqalivi tmebi aks. Dajek ekha ak modi. Modi aba. Men gurtsdebi dghes zalyan shromatevadi dghe gvekneba da tan sakme tan misaubro tan vichora. Ramde tseli ars egi tria. ერთი წელი ეს ხოთაშორი. თუმცა ეს და მანამდე ეთყობაში აჭირე 1 სანტიმეტრი აშკარად. ძალიან საკმაოდ მოკლე იყო, უბრალოდ მალე მეცემა. რა სწამ? მას წავლა. ალ სამს ფერს. წყალი მიყვარს უძბაზე, ხილი მიყვარს ძალიან. აჰა, წავე დავიწყოთ წყლის დალი. აშკარად, კი, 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 სასწრაფოდ. მე მაინც ფიქრობ, რომ ცოტა უნდა დავამოკლოთ. კი, დავამოკლოთ, გავაახლოთ. ეს შამპონი აფთიაქში სპეციალური სამკურნალო იმას ყიდულობ ხოლმე. გასაგებია. ანუ ჩვენ გვაქვს საკმაოდ ჯიუტი ჭაღარა, როგორ ხედავ? ეს ამას აუცილებლად ჩვენ მიუხედავ? მიუხედავთ, თორე. ახალგაზრდა გოგოა და რატომ დაბადების დღე აქვს თან დღეს, როგორც აღმოჩნდა, კი? არ არსებობს გილოცავთ. მე რა კარგი საჩუქარია. კი, ნამდვილად კარგი საჩუქარია. აი შენ დაბადების დღეს იმას იწევს გაიპრანჭები. აჰა, გავაკეთოთ ტონირება, გავალამაზოთ ფერი, უკვე გახუნებული არის. ამის შემდეგ გავაკეთოთ ბიო გასწორება. გასწორება ხო 95%. და ძალიან ადვილად შენ მოგიწიოს მე მაგისი მოვლა, არ დაჭირდება 3 საათი გასწორება. აზბუსუსები, ანტენები აღარ გექნება. ეს სასწაულია მართლა, აი მე ერთ კურსში გაპრიალებული სწორი 100%-იანი თმა და ბოლოში გავახოლოები. აი ეს შორიდან და გეკრიბა სწორი. მარტო გაშრაობა მხოლოდ. ოღონ აუცილებლად უნდა მოвихმაროთ მე სასურველი პარაბენების სულფატების garaşe შამპუნი. სწორით მაც მოგიხდება. მე ვფიქრობ რომ მოგიხდება. კი. წარმოს კორექციაც აუცილებელია, ცოტა აუცილებლად შევცვალოთ, ცოტა გავხსნათ სახე. კი ბატონო. საიდან ვიწყებთ? აუ ძირებიდან. ძირებიდან. აი ნახე ხსნი ჯადოს. რაფერს უკეთებთ ელენე? ნატურალური ფერი გავაკეთოთ. ძირითადად რასაც აქვს ბოლოებში, ანუ საშუალო ყავისფერი, გასაგებია. ვენენაზეროველაპარაკო. უნდა გავაკეთოთ ნეიტრალიზაცია, რომ ზოგადად წითელი პიგმენტი არის. თან ძალიან კაი საღებავია ბზინარობა. კი, კი. მას შეიცავს მარტო 0.025%-იანი ამიაკი. ანუ ორსულებიც შეიძლება როგორც კი. მე პრომი ყავს ნაკლები ამიაკიანი, ვიდრე ბიო, რადგან ბიო შეიძლება ალერგია მისცეს, შეიძლება თავზე და ვარამე ბალახეულზე. გასაგები. არა, ეს მართლა ძალიან გასაგებია, იმიტომ რომ ნატურალური ფერები აქვს. ნატურალური. ბუნებრივი, კი და ბზინავს ძალიან. ეხლა ეს რა ჩავასხი? გავხსნე. აი მგონია რომ რაღაცას კრემს ამზადებ, სამზარეულოში. ოდნა დავამატოთ არგანიზეთი. უფრო დარბილდება. ეს არგანი რა სწავლე ყველაფრისთვის ძალიან კარგია, სახეტანი, თმა. ხა, ეხა მოვხარ. ეს დავაკრიალოთ, მეორე გავაცხელოთ. იმისთვის რომ იდეალურად გაიხსნება პოტიკოლა და უკეთესად შედის პიგმენტი. და მეგავს 100%-იანი ჭაღარა. მალე არ არის. თავარია და მინიმალური ამიაკი არის. ძალიან ბევრი ფერია, ხო თითქმის ყველა ფერია. 24 ფერია და მაგაში საერთოდ ზღუდულები. ნატურალური ფერი 24 რანაირად არის? თუ აი ნატურალური არ არის, დანარჩენი უკვე დამატებითი პიგმენტაცია არის, წითელი, ყვითელი, ნაცრისფერი. აი დამატებთ ხო ყველა ფერს, მაგით ვაკეთებთ. ეხლა და შემიძლია ცოტა დავამატო ლურჯი. გაინტერესებს კოპიტელში. კომპლექსა არ მოგხდება, თორე ლურჯი ვიცი, ანუ ყავისფერ შეგვიძლია დავამატოთ ლურჯი და გამოვა ლურჯი იქნება. აა, მიხვდი. ხო, ნუ როგორც ის არის მხატრობა. არ შეგვაჭრევინო, რა ესე მოუჭრიდი. ჩვენ რომ დავასწროთ, რომ გავაპიალოთ თვითონ. ხო, მე მაგას არკე და თვითონა ჩვენს რომელი. აა, და სულულოს უნდა მოუჭრათ. აა, გასაგებია. მე უკვე გამოჩნდება სამგინეში რა იქნება მოსაჭრელი, იმიტომ რომ ჯერ მეტიკო აღდგენას აკეთებს თმის და შეიძლება 50% შევინარჩუნოთ დაზიანებული თვა. ანუ ეს ის არის უნივერსალური არის ამ შემთხვევაში. ჩვენი კრემი
მზათარი. ნახე ტორტივით. ნახე როგორ ცხელი მოკიდე. ბისკვიტია. შეთმოს რამდენი საღებავი დაჭირდება წარმოე. ოთხ. შენ თვითონ იღებავ? კი. როგორ ანაწილებ? ოთხი. არა, მე თვითონ არა, ნუ მეგობარი მიღებავს ხოლმე. აჰა, შენი მეგობარი სერიოზული კონკურენტია ჩვენ. კი. ოქროს მედალი ეკუთვნის დამეჯერა. შენი ნამდვილი მეგობარია. მარიამ, მოდი მომიყევი ესენი, მაინტერესებს რა არის? GM კოსმეტიკის კიდევ ერთი პროდუქტია, რომელსაც ჰქვია სკალპ თერაპია, არის სამაგი მოქმედების სერია, შეიცავს ფლუიდს, შამპუნს, ნიღაბს, კაფსულებს და სპრეის. კი ბატონო. ფლუიდი გამოიყენება პროცედურის დასაწყისში, ანუ შოთ მასზე უნდა დაიტანო. სველი ხელით და რამდენიმე წუთი გაიჩერო. ეს უზრუნველყოფს პირველ რიგში ქერტლის მოცილებას თავიდან. აი ეს დამშვენებელი პრობლემაა. ასე, კი ბატონო, ასე თმის ამოყვანას უზრუნველყოფს. რას ლაპარაკობ? დიახ, ადგილებში სადაც შეიძლება თმა შეთხელებული კონდეს მომხმარებელს ან უბრალოდ რაღაც გამო შენელებული კონდეს ზრდა ეს დაეხმარება ზრდაში. კი, ცვენაც სებორიასებრძვის ასევე pH ბალანს, რა თქმა უნდა, ეს პროდუქცია შეიცავს და არ შეიცავს SLS. აგიხსნით ახლა. ხო, ახლა მომიყევი, მომიყევი, ჩემენაზე მომიყევი. კი ბატონო, ეს არის საშუალო. რა კარგია, თმა თუ ამოყავს. ნივთიერება, რომელსაც შეიცავს თითქმის ყველა შამპუნი, 99% მარკეტებში რაც იყიდება. კი ბატონო, და რომელიც იწოვს სიმსივნეს, რომელიც არის დამტკიცებული. შემდეგ, როდესაც გაიჩერებ ლოსიონს 10 წუთის განმავლობაში, შამპუნიდან ნიღბით ჩამოიბან. ძალიან საინტერესო, რომ ერთადერთი ნიღაბია, რომელიც თმის ძირებში ისმევა, არა ბოლოებზე, ყველა ნიღაბი, როგორც ვიცით, ისმევა ბოლოებში, უფრო რომ დაარბილოს, ეს ძირებში ისმევა, ვინაიდან უფრო თმის ძირების მკურნალობას. მკურნალობას. აი, ნამდვილი ყოფილა, ეხლა დავიჭერე, რა რომ ძირე. ესენი არის კაფსულები, რომლის გამოყენებაც ხდება კვიაში ერთხელ. არის ესეთი ფორმის, ანუ ფორებს ხსნის ალბათ. შევიზელთ მთელი ამ. რა თქმა უნდა, როცა გამოვიყენეთ შამპუნს და ნიღაბს, შემდეგ გავტეხავთ ამ კაფსულას, თმის ძირებზე გადავინაწილებთ, 20 წუთი შევიფუთავთ პოლიეთილენის პარკი და გამდინარე წყლით ჩამოვიბანთ. ეს უზრუნველყოფს თმის ცვენის შეჩერებას. კი ბატონო. და ეს რა რაღა არის? ეს დამასრულებელია ალბათ. კი ბატონო. ეს არის ძირითადად ამის ჩამნაცვლებელი კაფსულების. კაფსულა თუ გამოიყენება კვირაში ერთხელ, ამის გამოყენება შეიძლება დღეში 2-ჯერ, 3-ჯერ. მამაკაცებისთვის ძალიან მოსახერხებელია, უბრალოდ შეისხავ მანქანაში ჩაიდო. ჩანთითა ძალიან ადვილია მისი ტარება. კი, დაგანგესო. ძალიან კარგი სუნი აქვს. დიახ, ვაშლის მერქანზე ადამიანებული აუსზე და შესაბამისად სუნი ძალიან კარგია. იცი რა მაინტერესებს? თქვაც თუ არ გქონდა იმ საშუალება, რა ეს სრული კომპლექტი შევიძინოთ, უფრო მნიშვნელოვანი რომელია? შამპუნი და ნიღაბი? მე მაინც გირჩევდით, რომ თუ ებრძვით, დიახ, თუ ებრძვით თმის ცვენას, კაფსულები აუცილებელია, იმიტომ რომ ძალიან კარგია. კაფსულა სპრეი ალბათ. კი ბატონო, არიან ადამიანები, ვინც უბრალოდ ნიღაბს არ მოიხმარენ, ვისაც აქვს თხელი თმა და უნდა შეიძინონ შამპუნი და კაფსულები. ესენი რეებია. ესენი არის აღმგენი სერია. კი ბატონო, შამპუნი, ნიღაბი და ამასაც მოყვება იგივე სახის კაფსულები. უბრალოდ ეს აღადგენს თმას, აძლიერებს და დაზიანებული ბოლოებისგან იცავს. თუ სკალპ თერაპიის კაფსულებს ვისმევდით თმის ძირებში, ჰენა თერაპიის კაფსულებს ვისმევთ 5 სანტიმეტრით დაქვემოთ. შაინ სერია, ანუ ბზინვარების სერია. კი ბატონო. ესენი არის ჩვენი სტაილინგის სერია. რამდენიმე პროდუქციას მოიცავს. ეს არის ბზინვარების სპრეი. მშრალთმაზე უნდა შევიცვალოთ. მშრალთმაზე, კი ბატონო, ნამიაზე შესაძლებელია, მშრალთმაზე შესაძლებელია. აბზინვარებს თმას, ანიჭებს აბრეშუმის ეფექტს, ასე ვთქვათ. აი მე დედაზე. აი მე, ეს არ მაგი. მე ხელზომა დაგესხათ, შემდეგ უნდა. შემდეგ უნდა შეგეძლოთ. ასე. აი სულ და მომარს. ამოვრეცხოთ ეგ ადგილა ხაი. კი, კაც ამოვრეცხა. ანუ სან ამოვრეცხოთ. Le roi.
ესე იგი სანამ 4 საათი კერატინით მოუნდით ეკასთმის გასწორებას მე კაბა გავრეცხე ამასობაში ზეთი რო გადამესხა შრება ეხა მალე გამოვიცვლი ისევ თმაც დავიბარცხნე გედა ხალხოთ კაი გაძლება მოხსნა თქვენ გამჩენმა ესეთი ქონია თლათ ეს არა სუმ თლათ ეგეთი არა რეკორდი მოხსენით უხო მართლა რეკორდი მოხსენით ზედა რა შრომა და ამ დროს გავა ეთერში და წაპ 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 ვითომ არაფერ 4 საათი მაშვებიან უთოთი 4 ხელი 4 ხელი წარმოიდგინე აბაზანდა რომ გამოხვალ დაივარცხნი ფეს შეუშვერ და ესეც ეს ხო არ გჯერა არა მეც არ მჯერა ნახე რა ჯამთელი ჩანს თან ეს ყველაფერი ფერი როგორ მოგწონს სასწაული ფერია ნუ ფერზე სამყარო დოქტორო ფანტასტიკური საღებავი გაქვს თქვენ მაგრამ ნახე რა ბუნებრივი ხო ყველაზე რა მიყვარს მე მოჭრა თუ რა მოჭრაც მიყვარს. ცოტა მოჭრა, თუ ცოტა რომ ფრესკელი გამოჭდეს და ორგანიზეთი გამოვიცანე? კი. მოვახციეთ როგორც იქნა თქვენამდე. ძალიან კარგი. მე როგორც ვიცი, ნუნები არასდროს არ გავუკეთებია, ხო? ხო და ჩვენც აი არ შევეხებით ნუნებს, დაუმუშავოთ გვერდები, მიცეთ ჩელს ფორმა და გადავუსვათ ლაკი. აი, ყველაფერი ჭეშმარიტება სიმარტივეშია. რაფერი წავისვათ დღეს? შერაფერიც დღეს როგორ ხასიათზე ხარ? არა, იცი რა, არ გჭირდება შენ ბევრი ჩემი ჩარევა ნამდვილად. მე შევთავაზეთ ესა ღია ფერის თეთრი წავსო, თეთრი გული აქვს კაბას. თეთრი გული აქვს კაბას. ეს ისეთი მოუხატო საინტერესოდ. ეხა ძალიან ტრენდულია თეთრი, მაგრამ შენ რამდენად შეგუები? შეგუები თეთრს? ყველანაირად. კი ბატონო. აი მე ვერ ვეგუები, ამ მინდოდა რამოდენიმე ჯერ წავისვი. აი შეგნებით მინდოდა და ნუ 2 საათში აი ეს შემაწუხა. არ ვიცი თქვა გადაჩეული რა ვარ. ხო და მომწონს უფრო მე ვერ ხმარო ფიგურებს როგორ ჭრელს ასაც. მე ფულში მიყვარს ეს მწვანე ლურჯი ეგეთი ფერები, გიჟდები ზაფხულში ცვლი ეგეთი ფერები. რადგან იუბილარია დღეს. ხო თვითონ რაც უნდა ისე გავაკეთოთ. ანუ მოვხატავთ ხელით. ამ დროს ძალიან კენდობით, იმიტომ რომ მართლა პროფესიონალები მუშაობენ. ანუ ადულად მოსავლელი ფრჩხილი აქვს. კი, ნამდვილად. ძალიან ხარისხიანი და მყარი ფრჩხილი. ხარისხიანი გოგო ხარ, ისე ხარისხიანი თმა გაქვს ფრჩხილი. ხო. აი, ცოტა მოვლაუნდა ყველაფერს და ფრჩხილი. ესე იგი ელენე, წარბი გავალამაზეთ. გავასუფთავეთ, ბუნებრივი ფორმა მივეცი. შევიცადე რომ გამესწორებინა. თვალი უნდა გამოუკვეთოთ ალბათ ხო ელენე. სადაც არის ძირითადი ჩავარდნა. როგორ მაინტერესებს როგორ ხედა. უკვე იცი რაც გავკეთებ თუ არის ჯერ. კი, დაახლოებით ვიცი მკვეთრი თვალები არ მინდა. არ მინდა, მართლა პირიქით. პირიქით. მე მეგონა რომ მკვეთრი რა, აი ხედა რა საინტერესოა. ყველა დემას თავის ხედა აქვს. თითქოს პროდუქციის უმეტესი ნაწილი თქვენი პაოლო გუატელის არის, ხო? პაოლო გუატელი. ყველაფერი აქვს, ანუ ჩრდილები, რომიანო კორექტორები, ტონალურები, ტუშები, ფანქრები, ბლესკები. კარგი ფუნჯი მირჩევნია კარგ იმას ჩრთვალის ჩრდილს. რას იყვით? ხო, და კარგად ანაწილებს. ტუჩს რაფერ უნდა გავკეთოთ? ძალიან მაინტერესებს. რადგან სადა თვალებია, შეიძლება ცოტა მკვეთრი. კი, მოუხდება, წითელი გისვია ხოლმე. გავაცვიეთ რამოდენიმე ჩავყაროთ. ჩავყაროთ, რადგან დღეს ტრაფიკინგი ცხერკული არ ელენე ბოლომდე გავაკეთოთ მაშინ.
ერთი, ორი და სამი. რა ლამაზი კოკოხა.